გამარჯობა, გაგაცნობთ 3 აგვისტოს ამინდის პროგნოზს. ქუთაისში წვიმიანი ამინდია, მოსალოდნელი ტემპერატურა დღისით 30 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით პლუს 21 გრადუსია ნავარაუდევი. Დედაქალაქში ხანმოკლწვიმაა, ნავარაუდევი. ტემპერატურა დღისით 32 გრადუსამდე შედარდება, ხოლო ღამით პლუს 20 გრადუსია ნავარაუდევი. Горში 29 გრადუსამდე დაბრუნდება ჰაერი, ხოლო სამტრედიაში პლუს 29 გრადუსი დაფიქსირდება დღისით, ხოლო ღამით პლუს 20 გრადუსი. Ზესტაფონში წვიმიანი ამინდია, ასევე ნავარაუდევი. Ტემპერატურა 25 გრადუსამდე დაბრუნდება დღისით, ხოლო ღამით პლუს 19 გრადუსი. ბათუმში 26 გრადუსამდე დაბრუნდება ჰაერი, ხოლო ბაკურიანში წვიმიანი ამინდია, ასევე ნავარაუდევი. Ტემპერატურა 16 გრადუსი იქნება დღისით, ხოლო ღამით პლუს 10 გრადუსი. Მესტიაში 30 გრადუსამდე დაბრუნდება ჰაერი დღისით, ღამით პლუს 10 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 27 გრადუსამდე დაბრუნდება ჰაერი, ხოლო თელავში ხანმოკლწვიმაა, მოსალოდნელი ტემპერატურა 31 გრადუსი იქნება დღისით, ხოლო ღამით პლუს 19 გრადუსი. Момдевно 5 დღის პროგნოზი ქუთაისში ასეთია. Ამინდის პროგნოზის ნახვას ჩვენს ვებ გვერდზე მეგა ტივი ჯიზა შეძლებთ. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.